მოგესალმებით მეგობრებო, დღეს განვიხილავთ რა დეფექტებს უნდა მივაქციოთ ყურადღება მოტოციკლეტის ყიდვის დროს. ყველაზე დიდი შეცდომა მოტოციკლეტის ყიდვის დროს არის მხოლოდ ვიზუალურ მხარეზე ყურადღების გამახვილება. როდესაც მე პირადად მოტოციკლეტს ყიდულობ, ყველაზე დიდ ყურადღებას ვაქცევ ძრავს, გადაცემათა კოლოფს, იგივე კარობკას და შემდეგ უკვე გადავდივარ სამუხრუჭე დისკები, ხუნდები, ვიზუალური მხარე, ელექტროობა და ასე შემდეგ. ძრავი შეიძლება ძალიან ჩუმად მუშაობდეს, მაგრამ რეალურად შეგნით ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდეს მას. დღეს გეტყვით რამოდენიმე ნიშანს, რასაც ყიდვის დროს ყურადღება უნდა მიაქციოთ. პირველი მნიშვნელოვანი რაც არის, ყოველთვის ყურადღებას ვაქცევ, რომ ძრავი იყოს ცივ მდგომარეობაში. ძალიან მარტივად შეგვიძლია დავრწმუნდეთ, ძრავი ნამდვილად ცივი არის თუ არა. ხელს უბრალოდ კოლექტორზე მოვკიდევთ და თუ არ დაგვეწოება ხელი, ესე იგი ცივია. ყურადღება უნდა მივაქციოთ კაკუნის ხმას, ზედმეტ ხმებს, ძრავის ცეპის ხმას და შეიძლება მეტალის ხმაც გაიგოთ შიგნით. ცივზე დაქოქვის დროს მხოლოდ. ძრავი უნდა მუშაობდეს წყნარად და სტაბილურად. აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება გამონაბოლქვს. თუ ლურჯი ფერი იქნება, ესე იგი სავარაუდოდ ზეთს წვავს ძრავი. შავი ფერის გამონაბოლქვის შემთხვევაში გვაქვს არასწორი საწვავის და ჰაერის შეზავება ძრავში. კიდე ყურადღება მივაქციოთ კარტერს, ძრავის ქვედა ნაწილს, სისველი არ ჰქონდეს მან. ასევე გვერდზე, სადაც ხუფი არის ძრავის ორივე მხარეს, ამ ხუფებზეც მივაქციოთ აუცილებლად ყურადღება, რაიმე სისველი არ იყოს. მივაქციოთ კიდე ყურადღება, ჰერმეტიკი არ იყოს ბევრ ადგილზე მოსმული, არალამაზად და ასე რომ ვთქვათ, არათანაბრად, იმიტომ რომ ეგ ძალიან მარტივად მიგვანიშნებს, რეალურად ძრავი გახსნილია თუ არ არის გახსნილი. დაქოქვის შემდეგ აბაროტი უნდა იყოს სტაბილური, რა თქმა უნდა, როდესაც ძრავი თავის სამუშაო ტემპერატურას მიაღწევს მაგ დროს, ანუ როცა გაცხელდება ჩვენი ძრავი, აბაროტი არც ქვემოთ უნდა ეცემოდეს, არც ზემოთ უნდა ადიოდეს და პარალელურად არ უნდა ქრებოდეს მოტოციკლეტი. გადაცემათა კოლოფს რაც შეეხება, სიჩქარეში მარტივად უნდა უვარდებოდეს, ამოღებითაც ძალიან მარტივად უნდა ამოვიღოთ, ანუ გადავრთოთ შემდეგ სიჩქარეში და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, სიჩქარიდან არ უნდა გვიგდებდეს, მაგალითად ჩავაგდეთ მეორე სიჩქარეში და მოტოციკლეტი უცბად განეიტრალდა თავისით. ესეთ სიტუაციის დროს დიდი ალბათობით გადაცემათა კოლოფი დაზიანებულია. როდესაც მოტოციკლეტს გავატარებთ, ყურადღება მივაქციოთ, როგორ ჩქარდება მოტოციკლეტი. აჩქარების შემდეგ ყურადღება გავამახვილოთ, თუ აქვს რაიმე ჩავარდნა ძრავს. თუ ძრავს აქვს რაიმე ჩავარდნა, შეიძლება გამოწვეული იყოს ეს თვითონ ძრავის პრობლემიდან, ან ბენზონასოსიდან, ამას უკვე შემდეგ გარკვევა სჭირდება. თუ ამორტიზატორები ცუდ მდგომარეობაშია, მოტოციკლეტი მოსახვევში სულ სხვანაირად იქცევა. და მე თქვენ გეტყვით თუ როგორ მივხვდეთ ამას. თქვენს შემთხვევაში ამორტიზატორი არის კარგ მდგომარეობაში და კადრში ხედავთ როგორ გამოიყურება ცუდი ამორტიზატორი, რომელსაც გაშვებული აქვს სალნიკიდან ზეთი და ზეთზე არის შემოხვეული უკვე მტვერი. არ უნდა ჰქონდეს ნაკაწრები, არ უნდა ჰქონდეს ჟანგი, არ უნდა ჰქონდეს სხვა სახის რაიმე ნადები. წინააღმდეგ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ახალ სალნიკს დავაყენებთ, უახლოეს მომავალში მალევე გაუშვებს ისევ ახლიდან ზეთს. უკანა ამორტიზატორსაც ძალიან მარტივად ეტყობა თვალით, რო შეხედავ, პირდაპირ გასხმული აქვს მაგასაც და იგივე პრინციპით ზუსტად მტვერს იკეთებს და ზეთის ნადები აქვს. როდესაც უკანა ამორტიზატორი კარგ მდგომარეობაშია, უნდა იქცეოდეს დაახლოებით აი ასე, ანუ არ უნდა ცანცარებდეს, ნელ-ნელა უნდა ამოდიოდეს ჩასვლის შემდეგ, ხოლო როდესაც დაზიანებული არის უკანა ამორტიზატორი, ძალიან მარტივი შესამჩნევი არის, როცა დააწვევი ხტუნაობს არ ჩერდება. ყურადღება მივაქციოთ ასევე რადიატორს, იმიტომ რომ მას ძრავის მუშაობისთვის ერთ-ერთი დიდი როლი უკავია. ნორმალური რადიატორი უნდა გამოიყურებოდეს ასე, არ უნდა ჰქონდეს ბზარები, არ უნდა ჰქონდეს დაკუჭული არხები და არ უნდა იყოს დაღუნული, რადგან არხები არ ჰქონდეს ჩაკეტილი შიგნით. მარტივად შეგვიძლია რადიატორის და თერმოსტატის შემოწმება. დავქოქავთ მოტოციკლეტს, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, რამდენ ტემპერატურაზე ირთვება ჩვენი ფენი და დავაცდით, როდის დაიწყებს გაგრილების სისტემა მუშაობას. ყურადღება გავამახვილოთ ცეპლენიაზე, როდესაც გავატარებთ მოტოციკლეტს, არ უნდა ღმუოდეს, ასე რომ ვთქვათ, ანუ გასრო გადმოვწევთ, მოტოციკლეტი უნდა იქცეოდეს, ცუდ შემთხვევაში ასე, როდესაც აქვს მხოლოდ ხმა და მოტოციკლეტი არ მიდის ისე როგორც უნდა მიდიოდეს.
კიდე კაკუნის ხმა შეიძლება გავიგოთ, ეგრეთ წოდებული კარზინიდან, ანუ ცეპლენის ბუდედან, სადაც ცეპლენი აზის, მაგასაც დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ. უმეტეს შემთხვევაში, როდესაც მოტოციკლზე ვზივართ, მდებარეობს მარჯვენა მხარეს ჩვენგან. აქ არის ცეპლენია და ცეპლენის ბუდე მთლიანად რამაც შეიძლება ხმაური გამოიწვიოს. თუ აღმოვაჩენთ, რომ მსგავსი სიტუაცია გვაქვს, ესე იგი დიდი ალბათობით ამ ბუდე არის შესაძლებელი, ან ეგრეთ წოდებული საკის არის, ანუ პაჩევნიკი, კარზინის, ან თვითონ კარზინა, ბუდე, ან თვითონ ცეპლენია უკვე. ჩემი აზრით, ძრავამდე და ყველა განსაკუთრებულ საკითხამდე ყურადღება უნდა მივაქციოთ თვითონ რამას, ანუ ჩონჩხს, რაზეც არის მოტოციკლეტი აგებული. არ იყოს ნასვარკი, არ იყოს გაღუნული და რაიმე სხვა სახის დეფექტი არ იყოს, ან გადამალული არ იყოს კიდე თვითონ შედუღების ადგილი. კბილანას რაც შეეხება, არ უნდა იყოს გაღუნული, კბილები უნდა იყოს სიმეტრიული ერთმანეთის, არ უნდა იყოს ძალიან შეჭმული, წვეტიანი, ასე რომ ვთქვათ, გათხელებული. ვხედავთ მხოლოდ უკანა კბილანას, იმიტომ რომ უმეტეს მოტოციკლებზე წინა კბილანა არის დახურულ მდგომარეობაში. თუ გვინდა რომ გავიგოთ წინა კბილანის მდგომარეობაც, მაშინ დაშლა მოგვიწევს ყველა ვარიანტში. ჯაჭვის შემთხვევაში, ჯაჭვი არ უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში დაგრეხილი, არ უნდა იყოს გაწელილი. როგორ შევამოწმოთ, ABS-ი არის თუ არა მუშა მდგომარეობაში. ABS-ს აქვს თავისი სენსორები, აი ამ ნაწილზე, აქ დგას, კაბელით მოუყვება აქ. როდესაც ABS-იან მოტოციკლებს გქონავთ, ABS-ი ყოველთვის ანთებს, რამოდენიმე მეტრს რომ გაივლი, შემდეგ უკვე ქრება ეს ABS-ი, მაგრამ რეალურად შეიძლება მაინც არ მუშაობდეს და როგორ შევამოწმოთ ეს. ძალიან დაბალ სიჩქარეზე მუხრს ვაწვევით უხეშად, საბურავი არ უნდა დაიბლოკოს. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ საბურავი ბოლომდე იბლოკება, ესე იგი ABS-ი არ მუშაობს. ხელის ტორმოზზე ან ფეხის ტორმოზზე უნდა უგრძნობდეთ ვიბრაციებს და დარტყმებს. როდესაც ვიბრაციას და დარტყმას ვგრძნობთ, ესე იგი ABS-ის სისტემა გამართულად მუშაობს. ხშირ შემთხვევაში ავარიის შემდეგ ABS-ი უფუნქციო ხდება ხოლმე და ეს გამოწვეულია მიზეზიდან შეიძლება მაგალითად ABS-ის თვითონ კაბელი დაზიანდა, გაწყდა. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც არის ჭუჭყიანი, ტალახიანი და ამ მომენტებშიც უჭირს ხოლმე ABS მუშაობა. სამუხრუჭე დისკი შეიძლება გარედან ნორმალური ჩანდეს, მაგრამ რეალურად უკვე შესაძლებელი იყოს. თუ დისკი თხელია, მალე შეცვლა მოგვიწევს და მე თქვენ გეტყვით, როგორ გავზომოთ ის სწორად. სამუხრუჭე დისკს ქარხანა ყოველთვის უთითებს თავის მინიმალურ სისქეს. გაზომვა უნდა მოხდეს სამუშაო ზედაპირზე და არა კიდეზე. თუ შევამჩნევთ, რომ კიდეზე აქვს საფეხური დისკს, ესე იგი დისკი უკვე მალე იქნება შესაძლებელი. ჩამოგითვლით ცუდი დისკის 4 ნიშანს. ღრმა ხაზები, ლურჯი ფერი გადახურებისგან, კიდევ ბორცვს თუ ძალიან დიდი საფეხური აქვს. თუ შეამჩნიეთ, რომ მოტოციკლეთს აქვს სუსტი განათება, მაგალითად კიდე იქოქება რთულად და შეიძლება დაქოქვის შემდეგ ჩაქრეს კიდევაც, ეს შეიძლება იყოს უკვე სუსტი აკუმულატორის ნიშნები. საჭეს რაც შეეხება, როდესაც დავჯდებით მოტოციკლებზე, უნდა იდგეს სწორად და პარალელურად უნდა ნახოთ წინა საბურავიც თუ სწორად დგას. როდესაც გავატარებთ მოტოციკლეთს, რული არ უნდა მიხონდეს ან მარცხნივ, ან მარჯვნივ. თუ ეს პრობლემა გვაქვს, შეიძლება იყოს ავარიის დეფექტი, რამე დაზიანება, ან თვითონ სუდა დაწყობილი მოტოციკლეტი. ვიზუალურად, რეალურად ძალიან მარტივია რაღაცების ამოცნობა და განსხვავება. ორიგინალი პლასტმასები, რაც აყენია, არ უნდა იკეთებდეს, ასე რომ ვთქვათ, დიდ ღარს, ანუ ზაზორს. ხშირ შემთხვევაში ჩინურ პლასტმასებს ეს ზაზორები ახასიათებს, მაგალითად ჩემს შემთხვევაში ეხლა მე მიყენია ჩინური პლასტმასები და აქვს რაღაც მონაკვეთებზე ზაზორი. განსხვავება კიდე არის ის, რომ ჩინური პლასტმასი დრეკადი არ არის და ანუ რო გადაუღუნავთ ხელით ტყდება ძალიან მარტივად, ნუ ავარიის დროს ხო ლაპარაკი ზედმეტია. ორიგინალი პლასტმასები საკმაოდ დრეკადი არის. განსხვავება მათ შორის არის ძალიან მარტივი. ორიგინალ პლასტმასებს ხშირ შემთხვევაში შიგნით უწერია ქარხანა დამამზადებლის კოდი, ხოლო ჩინურებზე მსგავსი ფაქტები არ გვხვდება. თუ ფერები ერთმანეთს არ ემთხვევა, ძალიან მარტივი მისახვედრია, რომ შეიძლება ის ნაწილი შეღებილი იყოს, ხოლო შეღებილი ნაწილი ხშირ შემთხვევაში გვეუბნება, რომ ის ადგილი იყო დაზიანებული როდესღაც. ან ავარიები. ჩინური პლასტმასები ყოველთვის ცუდი არ არის. უბრალოდ უნდა იცოდე რას ყიდულობა. აუცილებლად უნდა შევათვალიეროთ დისკი, ანუ ბორტში არ იყოს გაღუნული. ხშირად ყოფილა ხოლმე სიტუაცია, რომ ღერძში არის დისკი გაღუნული. იცის გზაზე ვიბრაციები, როგორც ცუდმა ტორმოზებმა იცის ვიბრაციები, დისკმაც იგივე ვიბრაციები იცის დაახლოებით. საბურავის გარჩევას რაც შეეხება, არის საკმაოდ მარტივი. უნდა ნახოთ
წელი საბურავის მდგომარეობა შუაში არ უნდა იყოს თავის ზღვარს ქვემოთ ნაცვეთი, ძველი საბურავით შეიძლება კარგად გამოიყურებოდეს, უბრალოდ გამხმარი იყოს. ამისათვის ყოველთვის ვნახულობთ წლოვანებას. ყიდვის დროს მე პირადად საბურავზე დიდ ყურადღებას არ ვამახვილებ, იმიტომ რომ როდესაც ყიდულობ, მაინც ცვლი ხოლმე. თუ რამე კითხვა გექნებათ, შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარში და შევეცდები ყველა კითხვაზე გაგცეთ პასუხი. მომავალ შეხვედრამდე!